მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი ფუშჩას, მე კი გადაცემის წამყვანი ლუკას სტეფნაძევა. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ალბათ ბევრი თქვენგანის საინტერესო თემაზე, პლასტიკურ ქირურგიასთან დაკავშირებით, ზოგადად რა არის დაწყებულობ ბევრი თქვენგანს საინტერესებს, რა არის ყველაზე მეტად მოთხოვნადი რომელი ოპერაცია პლასტიკურ ქირურგიაში და რა რჩევებს მოგცემს მოკლედ პლასტიკური ქირურგი. ჩვენ გადაცემის სტუმარი კი გახლავთ კლინიკა გუზანოვის პლასტიკური ქირურგი ლიკა კაკა ჩიშვილი, მოგესალმებით ლიკა, მადლობა ზუსტით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მადლობა ზუსტით მოწვევისთვის. გამარჯობა. ლიკა, თავდაპირველად რომ ახსნათ, ანუ რა არის ზოგადად პლასტიკური ქირურგია და პირველად როდის დაინერგა სწორედ ეს პლასტიკური ქირურგია ზოგადად საქართველოშიც და ისედაც? პლასტიკური ქირურგია, როგორც წესი, ასოცირდება ხოლმე მხოლოდ ესთეტიკურ ოპერაციებთან, თქვა ცვირის ოპერაციასთან, ზურგის ოპერაციასთან. მაგრამ რეალურად ეს არის პლასტიკური ქირურგიის მხოლოდ მცირე ნაწილი. თვითონ პლასტიკური ქირურგია იყოფა ესთეტიკურ ქირურგიად და ასევე რეკონსტრუქციულ ქირურგიად. ესთეტიკურ ქირურგიაში შედის უბრალოდ პლასტიკური ოპერაციები, რომლებიც ემსახურება ადამიანის გალამაზებას. თქვა ცვირის ოპერაცია, ზურგის პლასტიკა, მუცლის პლასტიკა, ლიპოსაქცია, და ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება რეკონსტრუქციულ ოპერაციებს, ეს არის უფრო ფართო ნაწილი პლასტიკური ქირურგიის და ეს არის ორგანოების აღდგენის ქირურგია. მაგალითად, ონკოლოგიური ოპერაციების შემდეგ, თქვა ძუძუს მოკვეთის შემდეგ, ძუძუს მთლიანობის აღდგენა, ასევე სახის ონკოლოგიური ოპერაციების მერე სიმსივნის მოკვეთის შედეგად ნერვის აღდგენა, კანის აღდგენა და ასევე დამწრობითი პლასტიკური ქირურგია, როდესაც კანის დიდი ნაწილის ღრმა დამწრობების შემდეგ ხდება კანის მთლიანობის აღდგენა პლასტიკური ოპერაციების მეშვეობით. რაც შეეხება პლასტიკური ქირურგიის ისტორიას, ეს მას საკმაოდ დიდი ისტორია აქვს და ჯერ კიდევ ჩვენ წელს აღრიცხვამდე ეკეთებოდა პლასტიკური ოპერაციები და პირველი პლასტიკური ოპერაციები დაიწყო ინდოეთში. თავიდან სულ სხვა მიზნებს ემსახურებოდა ქირურგია. იმ პერიოდში სხვის მოკვეთა იყო ერთ-ერთი დაჯის მეთოდი. და შესაბამისად იმ პაციენტებს, ვისაც ჰქონდათ სხვი მოკვეთილი, და ესე ღია თვარი არ არის მოკვეთილი სხვით, პირველი პლასტიკური ოპერაცია იყო შუბლი და ნატრიალებდნენ კანის ნაწილს და ფარავდნენ ამ დეფექტს. და ეს იყო პირველი პლასტიკური ოპერაციები. შემდეგ თანდათან უკვე სულ სხვა გარეთ შეიცვალა ეს და დღეს ნამდვილად საკმაოდ ფართოა და უკვე ესთეტიკური ოპერაციებია ყველაზე მეტად პოპულარული მოსახლეობაში. გასაგებია, თქვენ ახსენეთ, რომ ესთეტიკური ოპერაციებია ყველაზე მეტად პოპულარული და ანუ ყველაზე ხშირად, აი კონკრეტულად რა ოპერაციის ჩასატარებლად მოგმართავენ პლასტიკურ ქირურგიაში თქვენ? აი რა არის უფრო მოთხოვნადი და თუ თქვამთ, ანუ ძირითადად რატომ არის თქვა კონკრეტულად მაგათად რა ოპერაციასაც ითხოვენ ხშირ შემთხვევაში ხოლმე? საქართველოში ყველაზე მოთხოვნადი ოპერაცია ეს არის სხვის ოპერაცია პირველ ადგილზეა. ეს მიმდინარეობს იქიდან, რომ კავკასიური ფორმის სახე და სხვა ძირითადად არის ხოლმე კეხიანი სხვა და შესაბამისად უფრო მოთხოვნადი ოპერაციაა. მეორე ადგილზე არის კერბის პლასტიკა და ამას უკვე მოყვება შემდეგ ლიპოსაქცია, მუცლის პლასტიკა და დანარჩენი ოპერაციები. ცხვირის ოპერაცია მოთხოვნადია იმის გამოც, რომ რა თქმა უნდა ვიზუალიდან გამომდინარე და ასევე სუნთქვის პრობლემითაც მოგმართავენ ხოლმე, რაც საკმაოდ ხშირია და შესაბამისად პირველ ადგილზე მაინც მსვავს. ჩვენ შემდეგ გადაცემაში შეგვიძლია კიდევ ვისაუბროთ ამ ცხვირის ოპერაციასთან დაკავშირებით უფრო ფართოდ, მაგრამ აი ხო ორი სიტყვით რომ ვიქოთ, რამდენად რთული ოპერაცია არის, აი ზოგადად პლასტიკური ქირურგიული ოპერაციები. ერთ-ერთი ცხვირის ოპერაცია შეიძლება ერთ-ერთ საკმაოდ რთულ ოპერაციად, ანუ არის განსხვავდება რა თქმა უნდა, ყველა პაციენტი ინდივიდუალურია, მაგრამ არის საკმაოდ რთული ცხვირის ოპერაცია, რადგან ხშირად არის თქო თქვა ტრავმები მიღებული ცხვირზე, არის დაზიანებული სუნთქვა სახსადგენია, ძლოვანი ნაწილის დაზიანებული ხილოვანი და საკმაოდ რთული სახსადგენია. ასევე არის თქვა განმეორებითი რინოპლასტიკები, როდესაც ერთხელ დაკეთდა ოპერაცია, თქვა არ იყო დამაკმაყოფილებელი შედეგი და ამ შემთხვევაში უფრო რთული ჩარევა ხდება საჭირო და ნეკნიდან ხდება სტილის აღება და ამით ხდება წვირის რეკონსტრუქცია და აღდგენა. რთულია, მაგრამ ცოტა შედარებით იგივე მკერდის პლასტიკა, მუცლის პლასტიკა, ანუ შედარებით მარტო ოპერაციებად იქნება. ანუ ვინ შედიან რისკ ჯგუფებში, ვისთვისაც არ შეიძლება ვთქვათ პლასტიკური ქირურგიის ოპერაციის ჩატარება?
Ну, радგან გეგმიური ოპერაციები, ერთად პლასტიკური ოპერაციები წინასწარ ორფუს ხდება გამოკვლევა პაციენტების ყველანაირად, თქვა ყველანაირ ანალიზების ჩატარება და იმ შემთხვევაში თქვა თუ აქვს ქრონიკული დაავადებები, ამ შემთხვევაში უკვე ხდება ოპერაციის ინიმიზი და რეალურად ვირტუალა პლასტიკური ოპერაციის ჩატარება და შეთანხმებაც მას კოლეგებთან, მაგალითად თქვა თუ აქვს პულსის სახსა დაავადებები, კარდიოლოგი ერევა ამ შემთხვევაში და მასთან შეთანხმებით ხდება ამით და რამდენად შესაძლებელია, რომ ამ დაავადების ფონზე ჩატარდეს ოპერაცია. Ну, ზოგჯერ ხდება ისე, რომ წინასწარ თქვა კარდიოლოგი უმკურნალებს და შესაბამისად მოამზადებს ოპერაციისთვის და შემდეგ ხდება ოპერაცია. Ну, იგივე შეიძლება იყოს ნევროლოგიური და სხვა ნებისმიერი პრობლემა. მაგრამ არის ისეთი პრობლემები, თქვა თუ სერიოზული პრობლემა აქვს ადამიანს, ამ შემთხვევაში ვეუბნებით ვარ და ვეუბნებით, რომ თქვენი ჯანმრთელობისთვის ამ შემთხვევაში არის რეკომენდირებული ოპერაციის ჩატარება და რა თქმა უნდა არ ტარდება ოპერაცია. გასაგებია. ზოგადად რა ასაკიდან შეიძლება რომ ჩატარდეს პლასტიკური ოპერაცია და ყველაზე ესე ვთქვათ მოთხოვნადი ასაკი რომელია? როცა უკვე თქვენ მოგმართავენ ხოლმე. ეს გააჩნია ოპერაციას, აი მაგალითად ფაქტურის ოპერაციის შემთხვევაში 16 წლიდან უკვე შესაძლებელია რომ გაკეთდეს ფაქტურის პლასტიკა. რადგან ამ შემთხვევაში უკვე ჩამოყალიბებულია საფუძვლოვანი ნაწილი და იქამდე რეკომენდირებული არ არის, უნდა ჩამოყალიბდეს ხერი ბოლომდე და 16 წლის ასაკში უნდა ინახოს პაციენტი და თქვა იმ შემთხვევაში თუ ბოლომდე ჩამოყალიბებული არ არის, შეიძლება კიდევ გამიცხადოს თქვა 1 წელი და უკვე შემდეგ გაკეთდეს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ თქვა პაციენტს ტრავმა აქვს ბავშვობაში მიღებული სერიოზული და აქვს სუნთქვის პრობლემა, მაშინვე შესაძლებელია გაკეთდეს, თქვა მხოლოდ ზგიდის აღდგენა, პლასტიკური ოპერაცია არ არის, მხოლოდ ზგიდის სიმპავოკეთა ნორმალურ ხორბას დაუბრუნდეს და თუ პლასტიკაც უნდა ამას უკვე როდესაც ჩამოუყალიბდება ჩონჩხი შემდეგ. რაც შეეხება სხვა ოპერაციებს, მაგალითად თქვა სახის გადაჭიმვა, ფეისლიფტინგი, კერდის კორექცია და ასე შემდეგ, ესენი უფრო მოგვიანებით ასაკშია ხოლმე. უფრო 40 წლის ზევით სახის ლიფტინგი, ძუძუების ლიფტინგიც. თუმცა მაინც გამონაკლისები ყოველთვის არის და უფრო ნაკლებ ასაკში სკეთდება. ცხვირის ოპერაცია მაინც უფრო არის 16 წლიდან 40 წლამდე ასაკში. და აი ხშირად თუ ხდება პაციენტის სურვილის გათვალისწინება, რადგან შეიძლება რაღაც ისეც ამბობდნენ, რაც არ ჯდებოდეს თქვა ბუნებრიობასთან. და როგორ ხდება აი ოპერაციამდე სასურველი, მაგათ თუნდაც ცხვირის ან ნებისმიერი ორგანოს ასე ვთქვათ ფორმის შერჩევა, შერჩევის პროცესი როგორ მიმდინარეობს? რა თქმა უნდა, პაციენტები როცა მოდიან, ყოველს აქვს თავისი სურვილი და ზოგჯერ ანუ ეს ადეკვატურობის პრობლემებია, მაგრამ თანდათან ერთად თქვათ მოდის პაციენტი და ამბობს რა ერთად მე მინდა ანჯელინა ჯოლის კუჩები ან თქვათ რაც ის ცხვირი. მაგრამ ეს პირველ რიგში მოხსნით ყოველთვის პაციენტს, რომ ეს უნდა იყოს თავისი სახის პროპორციებში უნდა ჩდებოდეს და ის ცხვირი თქვათ რომელიც ხდება რაც სხვა სამ სახლებსა ნებისმიერ სხვა ადამიანს შეიძლება მის პროპორციებში არ ჩაქდეს. ცხვირის შემთხვევაში წინასწარ ხდება ფოტოშოპით მოდელის შექმნა და გაკეთება, მიახლოებით თქვათ როგორი გამოვა და პაციენტთან ერთად ხდება ყოველთვის ამის შერჩევა. და მოხსნით ხანდახან არის რომ ითქოს პაციენტებს თქვა ძალიან აწეულობს ცხვირს ან რაღაცა განსაკუთრებულად ისეც რაც ვთქვათ უხსნით რომ არ გამოდის და ხანდახან ამ ძირთა შემთხვევაში პაციენტები ხდებიან ამას და გეთანხმებიან და ვარჩეთ რაღაცა ისეც რაც მასაც მოუხდება და მის როლსაც ვიტუალიზებს, მაგრამ ხანდახან არიან რომ ამობენ რომ არა მაინც ამ ერთად მე მინდა ის და სხვა არ მინდა, მაგრამ ასეთ შემთხვევაში თქვენ უარს ეუბნებით ხოლმე, რადგან ნუ არ შეთი რაღაცა რაც არანაირად არ მოუხდება და ნუ არ ჯდება რაღაცაში. Но შესაბამისად ან პაციენტი და ექიმი წინასწარ ერთად გადაწყვეტილებას და ასე ხდება შერჩევა საბოლოო შედეგების. აი მაგდია. აი ხა ვინც ემზადება თუნდაც ცხვირის ოპერაციის გასაკეთებლად ან სხვა ოპერაციის წინასწარ თქვათ რა რჩევებს და რეკომენდაციებს მისცემთ, არის რაიმე თქვათ რაც უნდა დაიცვან ოპერაციამდე? რაც უნდა გაითვალისწინო? და გასათვალისწინებელი მთავარი ის არის, რომ ჯერ პირველ რიგში უნდა ჩამოყალიბდეს ადამიანი მართლა რეალურად ჭირდება ოპერაცია და უნდა თუ რაღაცა უბრალოდ განჭრდეს გამო რაღაც საკეთება უნდა და პირველ რიგში უნდა ჩამოყალიბდეს მართლა რეალურად რა უნდა. რა არის ამ ზოგიერთი პაციენტები, რომელთაც უბრალოდ რაღაც საკეთება უნდა და მოდი რა იცის რა. პირველ რიგში უნდა ჩამოყალიბდნენ, უნდა გადაწყვეტონ რა უნდა და რა თქმა უნდა თუ პლასტიკური ოპერაციის ან თქვა რაღაცა პრობლემა თუ ხვირის რაღაც სუნთქვის პრობლემაა, ამ შემთხვევაში ვურჩევ რომ აუცილებლად რაც შეიძლება მალე გაიგებო. და სხვა ისეთი განსაკუთრებული რეკომენდაციები ოპერაციამდე არ არის, უფრო მეტად არის ოპერაციის შემდეგ განსაკუთრებული და სხვადასხვა შეზღუდვებია. Ну, это ещё это было. Это ის ბოლოს ეხლა მივედი ჩვენს და მაშინ რო ვისაუბროთ.
აი გაფრთხილებაზე ოპერაციის შემდეგ და არჩევებს და რეკომენდაციებს მიცემდით, როგორ უნდა გაუფრთხილდე ნაოპერაციებს და ამითაც შევაჯამო დავახსნა ცენტრები. ნაოპერაციებში თქვა ცხვირის შემთხვევაში არის საკმაოდ ბევრი შეზღუდვები. პირველ რიგში არის ერთი შეზღუდვა შეიძლება ასეთი ოპერაციის ფიზიკური დატვირთვა შეიძლება, ეს არის ყველაზე მთავარი შეზღუდვა. არ შეიძლება ერთი წელი გარუძვა, არ შეიძლება სათვალის გაკეთება ერთი წელი და რა თქმა უნდა არ შეიძლება არანაირი ტრავმის მიღება, რადგანაც გიფსის მოხსნის შემდეგ და ოპერაციის მეგრე მთავარი რეკომენდაცია არის ხოლმე, რომ უნდა გაუფრთხილდნენ ცხვირს, რადგან როგორ იდეალურად არ უნდა იყოს გაკეთებული მედიცინური ოპერაცია, მაგრამ პაციენტი არ გაუფრთხილდება, შესაბამისად შედეგი არ იქნება გამოყენებული არც მისთვის და არც ჩვენთვის. ასევე მთავარი არის, რომ პირველი ერთი წლის მანძილზე ყოველთვის ხდება საბოლოო ჩამოყალიბება ოპერაციის მერე პაციენტებს აქვს ესეთი განცდა უნდა რომ თქვა იყოს ერთ თვეში უკვე იდეალური შედეგი, მაგრამ ესე არ ხდება. რა გამოყენებით მე ყოველთვის არის შეშუპება, ამაშიერდება თვეები, საბოლოო ერთი წელი იჭირდება, რომ ჩამოყალიბდეს და მივიღოთ ის შედეგი, რაც მას უნდა და რაც თქვენ გინდა, რა თქმა უნდა. გასაგებია. აი ბოლოს კიდევ გკითხავთ, მაგალითად თქვა ეს ერთი წელი გავიდა და ვერ მივიღეთ ესეთი შედეგი, რადგან ან ვერ გაუფრთხილდა პაციენტი და მოხდა რაღაც დაზიანება, ალბათ ხდება ხოლმე, არის ხშირად ასეთი შემთხვევები. რამდენ ხანში შეიძლება რომ გაიმეოროს იგივე ტიპის ოპერაცია? თუში არის შესაძლებელი კორექციასთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, შეიძლება კორექცია. ფური შემთხვევაში ერთ წელში უკვე შეიძლება გაიმეოროს კორექცია და ასე ხდება ხოლმე. თუ რაღაცა თქვა არასწორად წავიდა შეფორცება, ან თქვა რაღაცა გადაიხარა გვერდი და ან კამა ხოლმე და ხელმეორე, რა თქმა უნდა, ერთ წელში უკვე შესაძლებელია, მაგრამ ერთ წელზე ადრე რეკომენდებული არ არის, რადგან ბოლომდე არ არის შეფორცებული და გაიმეოროს მოჩარევა შეიძლება პირდაპირ შედეგები გამოიღოს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და ჩაერთეთ ჩვენს გადაცემაში და საინტერესო რჩევები მოგვეცით პლასტიკურ ქირურგიასთან დაკავშირებით, ზოგადად და ამ ოპერაციებთან დაკავშირებით. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს მენელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით დღევანდელ ჩვენ გადაცემის თემა გახლავთ პლასტიკური ოპერაციები, ზოგადად ქირურგია, რა შემთხვევაში შეიძლება გავიკეთოთ, როდის არის რეკომენდირებული და ზოგადად როგორ მიმდინარეობს ოპერაციის პროცესი და შემდგომი პროცესები. საინტერესო რჩევებს კი გვაგზავნებდა კლინიკა კუზანოვის პლასტიკური ქირურგი ნელიკა კაკაჩიშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ნელიკა, დაგემშვიდობებით, ნახვამდის. ნახვამდის. ნახვამდის, მომდენო ხუთშაბათ ჩვენ შევხვდებით ახალი თემით. Thank you.